სუპერლიგის ჩვენების სპონსორია ევროპაბეთი. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. MyVideoG შენი ვიდეო პორტალი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში პატივცემულო ტელემაყურებლებო, პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიშია 42-41. ერთ ქულას იგებს ოლიმპი, მხოლოდ და ეს შედეგი ყველაფერს გვეუბნება, ალბათ როგორი საინტერესო და დაძაბული იყო პირველი ნახევარი ლევან ფაცაციას და მანგა კუპატაძეს შორის, უკვე ამის მთელი თამაშია ესეთი პოლემიკა მიმდინარეობს. ფაცაცია ძალიან კარგად ითამაშა სერიის მეორე თამაში, ვერ ითამაშა პირველი და დღესაც რაღაც პირველი თამაშის პირი უჩანს მის გამოსვლას. პირველი ტაიმი მან ვერ ითამაშა ისე კარგად როგორც შეშვენის ზოგადად ამ კალათბურთელს. დაიწყო მეორე პერიოდი, დარენმური ძალიან კარგი პასი მილოშევიჩის, უკვე მეორედ ნახეთ ასეთი რამ დღევანდელ შეხვედრაში უცებ გეტყვით ხუთეულების შესახებ, რომლითაც გუნდები გამოვიდნენ მეორე ნახევარში, აკადემია, დეონტავონი, ჩადპრუეტი, კირკ არჩიბეკი, მერა ბოქოლიშვილი და ბენჯამინ რეიმონდი. ხოლო ოლიმპის შემადგენლობაში სტენსოკი, მური, ფაცაცია, მილოშევიჩი და ბერიშვილი. ბერიშვილი, რომელიც საუკეთესო იყო ორივე გუნდის შემადგენლობაში ქულების მიხედვით, მან 5-დან 4-3-იანი ჩააგდო, პლუს 2 ქულა და სულ 14 ქულა მიშა ბერიშვილის ანგარიშზე. ძალიან კარგად ატარებს ამ ფინალურ სერიას ბერიშვილი. ფაცაცია აქ სასროლი პოზიცია ჰქონდა თითქოს, თუმცა სროლა არ გადაწყვიტა. შემდეგ მილოშევიჩზე პასი, სტენსოკი, შევიდა სოკი და დაფარება მერა ბოქოლიშვილმა. სუფთა დარა. როგორც ჩანს ჯარიმით დააფარა სტენსოკს და რომელიც შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. დაფარებებზე როცა საუბრობთ, უნდა ვახსენოთ აუცილებლად მილოშევიჩის 7 დაფარება სერიის პირველ შეხვედრაში, 1 დაფარება მისი შესრულებით დღევანდელ შეხვედრაშიც ვნახეთ. ერთ-ერთია სერიაში ანგარიში ამ გუნდებს შორის მეოთხე შეხვედრა გაიმართება უკვე ხვალ ასევე 6 საათზე და გულშემატკივრას ურჩევ რომ მოვიდეს და ნახოს თავისი საკუთარი თვალით სპორტის სასახლეში ეს შეხვედრა. 45-41 ქულით გავიდა წინ ოლიმპი. ძირითადად მატჩის პირველი ტაიმი ოლიმპის უპირატესობით მიმდინარეობდა. მიაღწია მისმა უპირატესობამ 7 ქულასაც, თუმცა აკადემიამ მოახერხა თამაში დაბრუნება და ქულაში ვიდის მატჩი ბოქოლიშვილი ესვრის აქ კალამდეც არ უწია ამ ბურთმა და სტევან მილოშევიჩი დაეუფლა ამ ბურთს. შემდეგ სოკი თავის თავზე იღებს მეორე ნახევარში სტენსოკი თამაშს და ამ შემთხვევაში ძალიან კარგად აკეთებს ამ ყველაფერს. ჩააგდო ეს 2 ქულა ესტონელმა გამთამაშებელმა 47-41 კვლავ ოლიმპის უპირატესობა გამოიკვეთა 6 ქულა. აკადემია ჯერჯერობით მეორე ნახევარში ქულის მოპოვებას ვერ ახერხებს. არჩიბეკი, რომელიც ძალიან ამოწეულია დღევანდელ შეხვედრაში და ნაკლებს თამაშობს სამწამიანში. შემდეგ ბოქოლიშვილი 6 წამირჩება, უნდა ესროლოს ვიღაცამ, კარგ პასს აკეთებდა არჩიბეკი პრუეტის მიმართულებით, მაგრამ მისამართით, მაგრამ ფეხის დახმარებით ჩაჭრეს ოლიმპის კალათბურთელებმა ეს ბურთი. და 14 წამი დაემატა დრო, ასე ვთქვა, 14 წამი ექნება აკადემიას შესატევად. დეონტავონი ბურთით 8 წამი ბოქოლიშვილი ესვრის. ვერ ჩააგდო, ვერც ამჯერად ბოქოლიშვილმა არ მისდის როლები ამ კალათბურთელს დღევანდელ შეხვედრაში. ლევან ფაცაცია შევიდა, ძალიან კარგად შევიდა, თუმცა არ უმართლებს ფაცაციას დღევანდელ შეხვედრაში. კარგი პასი აქვს რეიმონდზე და ბურთით რჩება ოლიმპი. კარგად ითამაშა სტენსოკმა ამ შემთხვევაში. 47-41 ეს ანგარიში ძალაშია, 7 წუთი 54 წამი მესამე პერიოდის დასრულებამდე სოკი იწყებს შეტევას და აჩვენებს თუ რა კომბინაცია უნდა გაითამაშოს მან გუნდებთან. ფაქტიურად აკადემიას დაახლოებით 2 წუთნახევრის განმავლობაში ქულა არ აუღია რა. ოლიმპი გაცილებით უკეთ თამაშობს, თუმცა ამჯერად ვერ მიაღწიეს წარმატებას. ჩანაფიქრი კარგი იყო. იმიტომ რომ კარგ პოზიციაში იმყოფებოდა ახლა არჩიბეკი, მაგრამ ვერ გაამართლა. და ბოლო წამების დიდოსტატი ლომოური შემოვიდა, რომელმაც როგორც ახსოვთ ტელემაყურებლებს საოცარი ბურთი ჩააგდო. შესვლაზე პირველად შემოიყვანეს თუ არ ვცდები და შეეხო ბურთს საერთოდ. და დაასრულა კომბინაცია ზუსტი სამქოლიანი,
ძალიან ისეთი ხისტი დაცვა და არც თავდასხმა ნაკლები ჯარიმა ისადოს ითხოვდა არჩიბეგი, მაგრამ უკვე დასაწყისშივე ეთყობოდა რომ არჩიბეგი ჯარიმას მიიღებდა. სწორედ იმიტომ გავუსვი ხაზი რომ ძალიან ხისტი დაცვა ამეთ. სულ ტყუილად ედაება ბერიშვილს მსაჯს არჩიბეგმა მიიღო მესამე პერსონალური შენიშვნა. ყველაზე შედეგიანია იგი თავის გუნდში 11 ქულით და ამასთან გუნდთან ერთად 3 პერსონალური დაიტვირთა. ლომოური პაცაცია ჯარიმა ლომოურს. ჯარიმა ძალიან ახლოს იმყოფებოდა. რა თქმა უნდა, როცა მედოქე თავისუფლად დაატარებს ბურთს დრიბლინგით, მაყურებელი ითხოვს რომ ახლოს მიდი ახლოს, მაგრამ ახლოს მისვლა დიდ საფრთხესთან არის დაკავშირებული. ჯარიმის ზღვარზე თამაში ძალიან ძნელია, დიდო სტატური, რომელიც ბევრს არ გააჩნია აი ამის ფორმულა, რომ ისე ითამაშოს ახლოს რომ ჯარიმა არ მიიღოს. არადა დაუწერელი კანონია, მიიღებ ორ ჯარიმას პირველ ტაიმში დაჯდები და 3-ს მიიღებ მეორე ტაიმში დაჯდები. მოკლედ აი ახლა ყველაფერი ჯარიმის ზღვარზე მიდიოდა, შეიძლება და მსაჯს დაესვინა, გინდა ერთი და გინდა მეორესთვის ჯარიმა, მაგრამ ბოლოს მაინც ბენჟამენმა იმარჯვა რეიმონდმა 53-47. მეოთხე წუთზე აიღეს ქულა. 2 ქულა უпроსტად აკადემიის წევრებმა. სულაც არ გავს გიორგი ეს წუთები, აი ეს დასაწყისი, სულ არ გავს პირველი ტაიმის დასაწყის. გახსოვს რომ 4 წუთის განმავლობაში 24 ქულა ჩააგდეს ჯამში. აი ეხლა ფაქტიურად 4 წუთი გავიდა და ჩაგდებულია სულ 9 ქულა. 41-42 იყო რა, თუ რა ვცდები. და ჩაგდებულია 9 ქულა, ისე რომ ტაიმს არ გავს, პერიოდს და რა თქმა უნდა ყველაფერი მოსალოდნელია ამ მატჩში, ყველაფერი. რა ანგარიშდაც არ უნდა დამთავრდეს, მე მგონი არ გავიკვირდება და არ ვიტყვით რომ აი გუნდი იყო წინ წასული დაუშვათ 15-20 ქული და როგორ შემოატრიალა მედოქე. აქ არაფერი გასაკვირი არ იქნება, პაცაცია ჯარიმა რეიმონდმა თავად აწია ხელი უნდა და ჯარიმის აღება, რათა შეეჩერებინა შემტევი, მაგრამ საჭმა არ მისცა. ჩათვალა რომ ეს იყო ჯარიმის ზღვარზე კონტაქტი, რადგან ბურთი არ დაკარგულა, არ მისცა აქვს საჭმს ამის უფლება, რა თქმა უნდა, დებულებით ეს გათვალისწინებულია და გაგრძელდა იერიში. პაცაცია ძალიან რთული მდგომარეობიდან ესრულა, მაგრამ ასეთ მდგომარეობიდანაც ხშირად არ ჩაგდებული. შენ თქვი რომ პაცაციას არ წაუვიდა თამაში, ერთი თამაში შემდეგ შესაძლებელი თამაშა და დღესაც ჯერჯერობით კარგი პირი არ უჩანს, მაგრამ პაცაციას აქვს თვისება რომ შეუძლია 3 წუთში ძალიანად შემოატრიალოს ყველაფერი. ალბათ ამ 3 წუთს ელოდება მისი მწვრთნელიც. პრევიდი. ეს იყო უკვე გადაგდებული ბურთი, მეტი გზა არ ჰქონდა და აი ასეთ ხორცს ხშირად მოაქვს 2 ქულა. ძალიან კარგად ითამაშა პრუეტმა ბოლო წამზე გაათანაბრა ანგარიში, აი ესეთი გაქცევები გამოუვიდა ორივე გუნდს, გაათანაბრდა საბოლოოდ ანგარიში. პაცაცია ვერცამჯერად ვერ ჩააგდო. არადა არ მისდის როლა ლევან პაცაციას. დეოტავონი 3-2-ზე არიან, ჩამოვიდა შემდეგ ბენჯამინ რეიმონდი, პრუეტი გაუშვა სამიანი და არა ვერ ჩააგდო. ტრაექტორიაზე მომეჩვენა და ასე მოეჩვენა ცადადარიკოთა სკამს. ჭსს აკადემიისას რომ ვარდებოდა ეს ბურთი, მაგრამ არ ჩავარდა საბოლოოდ. ჯარიმა მაკაკუ პატაძის გადაწყვეტილებით ბურთი დარჩება ჭსს აკადემიას. დვალიშვილი გამოდის ლევან პაცაციას ნაცვლად, რომელმაც უნდა დაისვენოს ცოტა ხანი და ცოტა ისე გონზე მოვიდეს და შემდეგ გამოვიდეს ახალი შემართებით. იმედია წაუამას როლები საბოლოოდ. სოკი ბერიშვილი, აბა ვნახოთ. აგდებს ბერიშვილი, აგდებს და ვერ აჩერებენ ბატონი ჯამლეთ. მიშა ბერიშვილს 50-47. 6-დან 5 სამქულიანი ბერიშვილის ანგარიშზე 17 ქულა. ჩინებული შედეგი. 17 ქული ჯერ ერთი საუკეთესო ბომბარდირია და 6-დან 5 სამქულიანი ჩაგდებაც. ეს საოცრებაა. მართალია ჩვენ ნანახი გვაქვს ისეთი მატჩები, ვადევნებდით თვალყურს, ისეთ შეხვედრებს, როდესაც 7-დან 7 ჩააგდეს და არ გაუშვებს ასეთ მომენტს ხელიდან. არ გაუშვებს. დადარაჯებულია და რა თქმა უნდა არავის არ გადაასვლის პასს, თვითონ ჩააგდებს. ამ შემთხვევაში აპლოდისმენტებს იმსახურებს, იმიტომ რომ
აი ასეთი მოძრაობის შედეგად, ასეთი თანმორჩილი კალათბურთელი რო აიწევა და ზემოდან მართლაც დახედავს კალათს, ეს იმსახურებს დიდ ყურადღებას. ჩვენი რესტორი, რომელიც ჩვენნაირად ფიქრობს, კიდევ ერთხელ გვაჩვენებს თუ რა გააკეთა ვონმა. 47-52 ანგარიშის სხვაობა 5 ქულა დარჩენილია მესამე პერიოდის დამთავრებამდე 3 წუთი და 53 წამი. არაფერი გადაწყვეტილი არაა. მართალია სხვაობა 5 ქულა, მაგრამ აქ 7 ქულიანი სხვაობაც იყო, ხო, მაქსიმუმ მეტი არ გასულა მე მგონი. არც ერთი გუნდი 7 ქულას არ გაცდენია. რაც შეეხება ოლიმპის გუნდს, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო კოლექტივია. საინტერესო კალათბურთელები დაკომპლექტებული. საინტერესო თამაშსაც აჩვენებს არა მარტო ამ ჩემპიონატში, გასულ ჩემპიონატზეც. და მის მიერ მოპოვებული ოქროს მედლები არავის გაუკვირდება. მაგრამ არ გაუკვირდება ასევე შსს მიერ წარმატება. იმიტომ რომ წლევანდელ ჩემპიონატში შსს-ს მართლაც დასამახსოვრებელი თამაშები ჩაატარა. იყო რა თქმა უნდა ჩავარდნები, ორი თამაში ვახსოვს, რომელიც მათთვის შეუფერებელი შედეგი დასრულდა, მაგრამ ასეთი კალათბურთში ხდება. ისე რომ ორი კარგი გუნდი წარდგა ფინალში ერთმანეთის წინაშე. როგორ დამთავრდება მათი დავა და დუელი, ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე მგონი გადამწყვეტი მნიშვნელობისა არაა, ჩვენ აზრს არ შეცვლის. ორივე გუნდი კარგად გამოდიოდა წლევანდელ ასპარეზობაში. ახლა უკვე ისეთი შეცდომა ელემენტარული და ორა ეშმაკია სოგი. ისე პრევიდიც არანაკლები გამოცდილია. თუმცა მაინც სოგმა აჯობა. 47-54 კვლავ 7 ქულიანი სხვაობა. Так. სამა გოლშემატკივრის ხმა მომესმა უნდა ჩაეტენა აქ მართალ ვერიშულს და ესე არ უნდა ესროლა, ნუ არ გაუმართა. ყველაფერი მისდის ამ კალათბურთელს და ესეთი ბურთი არ ჩააგდო. ეს არის კალათბურთი, ყველაფერი ხდება. რო აწეული იყო და ჩაეტენა, მართლა კარგი იქნებოდა, გარანტირებული 2 ქულა. თუმცა ხდება. გიორგი, საოცარი იყო რა. ეხლა რომ არ მიეწოდებინა ბერიშვილისთვის და თვითონ ჩაეგდო ან ჩაეტენა, ვიტყოდით რომ უნდა მიეწოდებინა. ეხლა გააკეთა ის, რაც უნდა გააკეთებინა. არ წავიდა ბერიშვილს, ადამიანი რომელიც გამოირჩევა 6-დან 5 სამქულიანი ზუსტით ხორცნით, კალათს უყურებს, დახედა კალათს, ჯერ ქვემოდან შეხედა, მერე ზემოდან და ბურთი არ ჩავარდა. არ მიიღო კალათმა ბურთი. ყოველ ვიტყვით იმას რომ აქედან ბერიშვილი ვერ აგდებს. რა სიზავ. აი ამითა მიმზიდველი სპორტის ყველა სახეობა, მაგრამ განსაკუთრებით კალათბურთი, რომ გარანტირებული არასდროს არაფერი არ აგავს. ბერიშვილი, აი ახლა უკვე შეიკავა თავი თორე სხვა დროს ესრო და აქედან. ნახოთ ახლა ესურის თუ არა, ჩინებული პასი დვალიშვილი. კარგი მოძრაობა გააკეთა დვალიშვილმა ყოჩახ, მაგრამ ბურთი არ ჩაეშვა კალათში. კვლავ 7 ქულა სხვაობა. 7 ქულა უკვე იყო რამდენიმეჯერ გახსოვთ და მერე დაიწყო აკადემიის აღმასვლა, შემდეგ გათანაბრდა კიდეც ანგარიში. აი ნახოთ, დაირღვევა თუ არა სტატუს კო. თუ ეხლა ჩააგდეს ბურთი აკადემიის წევრებ, მაშინ ყველაფერი გამეორდება. ნეიტრალური თვალით ეს თითქოს გავდა რა გარბენს, მაგრამ ნეიტრალურ თვალს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. 3 პროფესიონალი წყვილი თვალი უყურებდა ამბავს. როგორც იქნა ჩააგდო აკადემიამ ბურთი, რამდენიმე წუთი ვერ ახერხებდნენ ისინი ქულების მოპოვებას, საბოლოოდ 54-59 და ბერიშვილის მორიგი სამიანი ამჯერად არაზუსტი მურიბი იბრძვის ბურთისთვის, ბურთით უნდა დარჩეს. მე მომეჩვენა რომ ოლიმპი, მაგრამ როგორც ჩანს, სწორედ არენ მურისგან გადავიდა ბურთი მოენის ფარგლებს გარეთ და პოზიცია ექნება აკადემიას. ნუ ბატონო ჯავნეთ, მე მინდა თქვენი ყურადღების გამახვილება ერთ რაღაცაზე. გიორგიოს კეცელიდისის და გია კაზანჯიანის მთელი ჩემპიონატის განმავლობაში თითქმის მთელ შემადგენლობას ათამაშებდნენ ხოლმე, მაგრამ აი ფინალურ სერიაში ძალიან ცოტას არა, მაგრამ სულ 8-9 კალათბურთელს თუ ირთავენ, ბევრი მოთამაშე იგივე ოლიმპის შემადგენლობაში, კოკა ტომარაძე, ბევრი კარგი კალათბურთელი არ ეძლევა, მათ 2-3 წუთი ეძლევათ სულ და ალბათ ეს მაინც ფინალური დაძაბულობის გამოა. ბოლომდე ვერენდობიან მწვრთნელები მათ. აქ კიდევ ერთი დაფარება დაცვაში, თუმცა ბურთი დარჩა აკადემია, 5 წამირჩება რეიმონდი. უნდა ესროლოს ვინმე, რეიმონდი შევიდა, ესროლა არ ჩავარდა ეს ბურთი, მილოშევიჩის მორიგი მოხსნა. წამოვიდა ფაცაცია შეტევაზე.
გიორგი, შენ კითხვაზე მე ასეთ პასუხს გაგცემ. თამაში რო დამთავრდება, აი ვინც წააგებს, მე უკვე სპეციალისტები იტყვიან, რატო არა თამაშა მთელი გუნდია. ხოლო თუ მოიგო გუნდმა რომელმაც არ ათამაშა რამდენიმე წამყვანი კალათბურთელი, იტყვია რომ ასე იყო საჭირო. მოგლეთ კომიცით ჯოხს ორი მხარე აქვს, ეს გამოთქმა მე მგონი ტრადიციულია და ყველაფერი მერე გამოჩნდება ხოლმე. გზაც, როდესაც ურემი გადაიჩეხება ხოლმე. მოგლეთ მე შემილია ბევრი ისეთი მაგალითის მოყვანა, როდესაც თბილისის დინამო 80-იან წლებში კიევში ჩაატარა 6 კალათბურთელი მთელი ტურნირი. მთელი ჩემპიონატის ტური იყო და 5-დან 4 თამაში მოიგო. ძალიან გადამწყვეტი და ძლიერი მნიშვნელოვანი მატჩები ჰქონდა ჩასწარებელი. 5-დან 4 თამაში მოიგო, სულ 6 კალათბურთელი ათამაშა. რა თქმა უნდა, იყო ქება და ქება ლევან მოსაშვილის, რომელმაც განჭურვიდა რომ შეძლებდნენ ესენი თამაში. როცა გუნდს მისდის თამაში, როცა ხუთეული ისეთი ცოტა რისკიანი შეტევა იყო ლონდარიძის. ჯარიმის ზღვარზე არა, აქ შეიძლებოდა ჯარი მანიკიდან აკეთ, მაგრამ საჯება მოითმინეს უკანასკნელი წამები. და ფაცაცია როგორც ჩანს არათუ მითდება მიიღო, არამედ იცის ვინ უნდა ესროლოს. აი ვინ უნდა ესროლოს. მაგრამ არა ისე. ვერც ერთი იერიში, ვერც ერთი შეტევა და კინაღამ რეკორდის დამყარდა. არჩიბეგი ეხლა იქნება რეკლამა. ევროპაბეტს ჩვენი მადლობა კიდევ ერთხელ. ევროპაბეტის რეკლამა მივიღოთ და მე ისევ ჩავერთოთ ეთერში პირდაპირ რეპორტაჟით. ვანია საერთოდ. ჩვენ ახლა ვითვლიდით მე და გიორგი პავლეაშვილი, ჩემი კოლეგა, თუ რამდენმა კალათბურთელმა არ ითამაშა და ფაქტიურად გამოვიდა რომ ესეთი ნორმალური დატვირთვა არ მიუღია არც მეორე გუნდში 5 კალათბურთელს. მართალია ერთ-ერთ გუნდში აკადემიაში იყვნენ კალათბურთელები რამდენიმე წუთით კი არა წამით, მაგრამ საერთო ჯამში არ დატვირთულა 7-7-ზე მეტი კალათბურთელი არ დატვირთულა. ეს უკვე მწვრთნელთა გადაწყვეტილებაა, ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ვერ ჩავერევით და არც არის საჭირო. უბრალოდ ჩვენ როგორც კომენტატორებმა რაღაცა ხომ უნდა ვთქვათ და აი ასე მსჯელობთ ამის შესახებ. თუ ეს საკმარისია მატჩის მოგებისათვის, რატომაც არა, ათამაშოს 7 კი არა, კიდე 6 კალათბურთელი. მით უმეტეს თუ ფიზიკური გამძლეობა ყოფნით. ლონდარიძე ეს ის კალათბურთელია, რომელიც ყველაზე მცირე ხანს იმყოფება მოედანზე, მათ შორის ვინც არიან ვონი და ფეხით ვინ ითამაშა? ფეხით ითამაშეს ესე იგი ოლიმპის გუნდის წევრებს უთამაშიათ არა და რამდენიმეს მოხვდა ბოლოს. აკადემიიდან აახლეს 5 კულა სხვაობა. მეოთხე პერიოდი, გადამწყვეტი პერიოდი, მაგრამ იქნება თუ არა იგი გადამწყვეტი ამ მატჩის. ბედის არავინ იცის, არჩიბეგი, ჩინებული პასი. ეს უბრალო ეფექტური კომბინაცია. ბლოკი და გასვლა. ძალიან უბრალო კომბინაცია, რომელსაც ძალიან ხშირად ხმარობენ კალათბურთელები, მაგრამ ეხლა ზუსტი ხორცნით დასრულდა, ყოველთვის არ მთავრდება ასეთი კომბინაცია. ორქულიანი შეტევებით. 51-54, 3 კულა. ფაცაცია. თენეიშვილი და მორი ვერ გადაწყვიტა მორმა. ფაცაცია
და ბოლოს იძულებული გახდა ფაცაცია ესროლა, რა თქმა უნდა, გაუპუჯდა პროცენტების რაოდენობა დაუქვეითდა, სხვა გზა არ ქონდა, უნდა გადაეგდო ეს ბურთი. უნდა ეთყორცნა. 51-54 შანსი იმისა, რომ სხვაობა მინიმუმამდე დავიდეს. ძალიან სწორად თამაშა. ვასილის კუნასმა სწორად ითამაშა, ბურთი არ ჩავარდა, მაგრამ არჩიბეგმა დაამატა. აი რას ნიშნავს, როდესაც დროზე არ გადაკეტავ შენ მეტოქეს. ეხლა არჩიბეგი გადაკეტილი რო ყოფილიყო, ვერ დაამატებდა. არა და ბურთი უკვე ამოვარდნილი იყო კალათიდან. ეს უკვე ეს ნახევარ სანთელია რა. ჩვენ საერთოდ ასეთ ბურთს რუსულად სვეჩას ეძახდნენ და ჩვენს გადმოთარგმნით ქართულად სანთელი. რატომ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხლა დავარქვათ ნახევარ სანთელი, რადგან ტრაექტორია ცოტა უცნაური იყო. ბონდარიძე და 2 ქულა 56 და 55. ერთი ქულა კვლავ ანგარიშის სხვაობა რამდენადაც შედეგიანი იყო პირველი პერიოდი, შემდეგ მეორეც იმდენად დაბალშედეგიანი იყო მესამე პერიოდი, რომელიც მორჩა 12-ით 9 ანგარიშით ოლიმპის სასარგებლო და ამ პერიოდს უკვე იგებს ჟსს აკადემია. აქ კიდევ ერთი შეცდომა შეტევაში და პოზიცია ექნება აკადემიას, ეცდება რომ წინ გავიდეს თამაში, რაც არც ისე ხშირად ხდება დღევანდელ შეხვედრაში. აქ პირველად ჩვენს მიერ ნახსენები ბექაური გამოვა მოედანზე ბენჯამინ რეიმონდის ნაცვლად. რეიმონდსაც ჭირდება, რა თქმა უნდა, რამდენიმე წუთით დასვენება. ბექაური ასევე ძალიან კარგი ახალგაზრდა პერსპექტიული კალათბურთელია და გამომდინარე აქედან უნდა მიეცეს მას შანსი. ბექაური ერთ-ერთი იმათგანია, ვინც ყველაზე მაღლა ხდება. მგლის მუხლებია ქართველი, რომ შეხედავ მგლობის არაფერი ეთყობა ბექაურს, მაგრამ მუხლები კი აქვს. და ძალიან ხშირად დაფარებებით გამოირჩევა. ყოფილა შემთხვევა, რომ ერთ თამაში მას ქონია 5-ზე მეტი დაფარება და რეკორდის დამყარებია. ნახოთ, გამოადგება თუ არა ეს თავისი საყვარელი ილეთი დაფარება დღევანდელ მატჩში, მაგრამ რა ხდება? შევიდა და გამოვიდა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო გათქმევინა ის არის თითქმაც სურდა, კარგი ბიჭია, ძალიან მოგწონს. არასწორი გადაგდება ბურთის და აქვე კიდევ ერთ ცვლილება მოხდება, ლომოური შემოვა. ბატონო ჯამალ, რა მაინტერესებს, აი ესე 2 წამით გამოყვანის რომ შეეშალა მწვრთნელს თუ რატო შემოიყვანა, 2 წამით კალათბურთელი შემოყვანას, რა მნიშვნელობა აქვს? ალბათ აქვს რაღაც მოსაზრება, მოკლედ ყველა მწვრთნელს საკუთარი ფორმულა აქვს, ყველა მწვრთნელს საკუთარი სოფხედველობაც და საკალათბურთო მხედველობაც გააჩნია, ისე რომ ვერავის ვერ შეედავებით. თავარი ბოლოს როგორც თქვით შედეგია. გამარჯვებულებს არასამართლებენ. ხოჩახ დვალიშვილი ახლა თუ დააგვირდი, დვალიშვილმა შინებული მოძრაობა გააკეთა, ფაცაცია და ჩავარდა, მაგრამ რა ხდება? 24 წამის წესი დაირღვა. 24 წამის წესი დაირღვა, ბურთი არ ჩაითვალა, არა და ფაცაციას რამდენი ხანია ბურთი არ ჩაუგდია. ძალიან კარგად თამაშა რა. რისკიანი თამაში იყო, ახლა იქ შეიძლება და პასის მიცემა, მაგრამ თავად შევიდა, კარგად შევიდა, ჩააგდო. მე მეგონა ჯარიმიანად ჩააგდო, მაგრამ არ ეყო ამისთვის წამის მიათები. 55-ით 56. კუნასი, არჩიბეკი ისევ პერიმეტრზე ამოწეული 51 ნომერი აკადემიის ცენტრ ფორვარდი. შემდეგ ლომოური, რომელსაც საკმაოდ დრო მიეცა, ის დაუფასდა ის ჩაგდებული სამიანი და ვნახოთ, ამჯერად ვეღარ ჩააგდო. ბურთი დარჩა ისევ აკადემია, ამჯერად აღარ გარისკა სროლა, არჩიბეკი, შემდეგ კუნასი და პოზიციური შეტევა. ვნახოთ როგორ განავითარებენ ამ შეტევას გიორგიოს კეცელიდისის შეგირდები, კუნასი, დეონტა ვონი. ვონმა უფრო მეტი უნდა იყოს თავის თავზე, რადგან იგი გუნდის ნამდვილი ლიდერია დღევანდელ შეხვედრაში. კუნასი არ ჩავარდა საერთოდ ყველაფერს ასდა ეს ბურთი და ვამბობდი იმას, რომ დეონტა ვონი არ არის დღევანდელ შეხვედრაში გამორჩეული. სტენ სოკი გადმოვიდა შეტევაზე, ოლიმპი, სოკი, კარგი პასი დვალიშვილი და რა ჯარიმა. ჯარიმა ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, გუნდური ლიმიტის ამოწურვამდე ძალიან დიდი როა, თითო პერსონალური შენიშვნა აქვს ორივე გუნდის კალათბურთელებს, ანუ აქამდე ჯერ შორია და ისეთი დატვირთულიც არავინ არის 4 ჯარიმით ჯერჯერობით არც ერთი კალათბურთელი არ თამაშობს. ნახოთ ფაცაცია და ჯარიმა. ჯარიმა ბოქოლიშვილი ჯარიმდება ლევან ფაცაცინას წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, ლომოური დაჯარიმდა.
მიუხედავად იმისა, რომ ფაცაციას არ მისდის თამაში, იგი მაინც თავის თავზე იღებს თამაშს, არ უშინდება, ფსიქოლოგიური წნეხი, ასე ვთქვათ, არ აწუხებს და შეტევა არც სამიანების როლასერიდება, არც ამ წამიანში თამამად შესვლას, ეს არის ნამდვილი ლიდერის თვისებები და ფაცაცია ამით გამოირჩევა, რა თქმა უნდა. მეც მივესალმები, ძალიან სწორად აღნიშნე. მართალია არ მისდის, მაგრამ უნდა ითამაშოს. წინამდელ შემთხვევაში მაშინ უნდა დაждდეს სადარიგოთა სკამზე. რახან მოედანზე ხარ, შენ უნდა გააკეთო ის, რასაც მოელიან შენგან. სხვანაირად შეიძლება დაცვაში თამაშის ტაქტიკა. თუ შენ გახდები პასიური, აღარ აგიყვანს შენი ვიზავი და უკვე მისცემ უპირატესობას, სხვანაირ უპირატესობას. ორივე ჯარიმა ჩააგდო. 9 ქულა ფაცაციასთან გადის. 9 ქულა არ არის ცოტა, მაგრამ ფაცაციასთვის ცოტა, იმიტომ რომ მიგვაჩვია მან. ქულათა დიდ რაოდენობას, თუმცა წინ კიდევ არის 6 წუთი. 45-58, 3 ქულა. სხვაობა. აქ ბერიშვილმა ჩაჭრა ეს გადაცემა 12 წამი რჩება, თუმცა საკმარისი დროა 12 წამი. სრული კომბინაციის გასათამაშებლად. ლომოური, რომელმაც რამდენიმე წამის წინ ვერ გაბედა ხორცნა. მქონდა სატყორცნი, მაგრამ ვერ გაბედა, რადგან წინა ბურთი ვერ ჩავარდა მის მიერ გაშვებული. რას აკეთებს? საიდან ჩააგდო? საქმეს. არ მისდის მეთქი ვთქვი და 9 მეტრიდან ჩააგდო ლამის სამიანი. შენ თქვი რომ არ მისდის 5 და 6 მეტრიდან. 9 მეტრიდან არ გითხოვს და ჩააგდო კიდეს, გიპასუხა. ხოჩახ და რა გააკეთა აქ მილოშევიჩმა, ბრავო. ხოჩახ მილოშევიჩი. 58-60. 58-60. ორ ქულას აგებს აკადემია. ჯერჯერობით, რადგან წინ 5 წუთია, ძალიან დიდი სათამაშო დროა. კიდევ ერთი ჯარიმა თავდასხმაში. დეონტავონი, რომელმაც რამდენიმე წამის წინ ჩინებული სამქულიანი ესროლა. აი ახლა ვნახავთ რა ხდება, რატომ მიიღო დეონტავონმა. არა, ეს მილოშევიჩი გვაჩვენეს. ახოთ ბერიშვილი. ეს ბერიშვილი იყო. ჩააგდო ლომოურმა, თუ კი ლომოურია ეს კალათბურთელი. 61-60. წინ გავიდა ერთი ქულით. შესაძლოა. 61-60 და დაიძაბა თამაში, ძალიან კარგი სანახაობა წავიდა ბოლო წუთებში. სტენსოკი ფაცაცია გაუშვა სამიანი, აბა ვნახოთ არც ამჯერად, ნუ არ მისდის ლევან ფაცაციას. მოხსნა დაცვაში ჩატპრუეტმა და დეონტავონი დაიწყებს თავისი გუნდის მორიგ შეტევას. რეიმონდი ესვრის დატოვეს თავისუფლად და ჩააგდებს ბენჯამინ რეიმონდი. წინა შემთხვევაში თუ დეონტავონმა ჯარიმა აიღო შეტევაში და რეიმონდის სამქულიანი არ ჩაითვალა, ამჯერად ყველაფერი სუფთად გაკეთდა და 64-60 გაქცევა შესსს აკადემიისა. 4 ქული წინ გადის ეს გუნდი, მაშინ როცა ოლიმპის უპირატესობა რამდენიმე წუთის წინ აშკარა იყო. არადა ეს მატჩი იმსახურებს, რომ მაყურებელთა რაოდენობა იყოს ერთი 5-ჯერ მეტი. მაგრამ მე მგონი ტელემაყურებლები ყავს ძალიან ბევრი. არა მარტო საქართველოში, არამედ უცხოეთის ქვეყნებშიც, რომლებიც იღებენ სხვადასხვა საშუალებით აფხაზეთის არხს და ადევნებენ თვალყურ საქართველოს ჩემპიონატის ფინალს. რადგან საქართველოს ჩემპიონატი რამდენიმე ქვეყნის ჩემპიონატს არათუ გაუტოლდა, არამედ გაუსწრო კიდეს. ეს აღნიშნეს ამასინა ჩამოსულმა სპეციალისტებმა. როდესაც 4 ლეგიონერი დატვირთული თბილისის დინამო მე-5 ადგილზე გავიდა. ძალიან კარგად თამაშა თბილისის დინამო. ძალიან კარგად. მე მაგალითად და შენც ერთად ვიყავით, მიყვავდა რეპორტაჟი დინამოს მონაწილეობით, რომელმაც შინებული შტაბ-ბიჭდილება დატოვა. კარგი ორგანიზებული, კარგად მომზადებული გუნდის, მაგრამ მაინც ამ ჩემპიონატზე ვერ იყო ძალა რომ გასულიყო. დაამარცხა სულად ქართველები და კომპლექტებულმა არმიამ. არმიამ მოუგო ბრძოლა ძალიან საინტერესო და დაძაბული. მე მგონი 5 მატჩიანი სერია იყო რა. და აი ასეთი ჩემპიონატი გვაქვს და არ არის გასაკვირი რომ ასეთ ჩემპიონატს თვალყურს ადევნებს ყველა ვინც კი იცის, ვინც კი შეყვარებულია ჩვენს ქართულ კალათბურთზე. რაც შეეხება ჩვენს სტილისმას 112 დაარეკეთ ამ ნომერზე და ყველა პასუხს მიიღებთ ერთის გარდა. როგორ დამთავრდება დღევანდელი თამაში? ვერ გვეტყვიან. მაგას ვერავინ ვერ გვეტყვის ნამდვილად და ამის გასაგებად გვჭირდება ჩვენ სულ 4 წუთი და 9 წამი, ნუ არ გამოვრიცხოთ რა თქმა უნდა არც ოვერტაიმი და ეს კალათბურთში არასდროს არ უნდა გამორიცხო.
და აქ ლომოურმა ესე თვალსა და ხელშუა სამიანები კი ჩააგდო, მაგრამ 5 პერსონალურის მიღებაც მოუსწრია და გავარდა თამაშიდან. აკაკი ლომოური თავისი გასაკეთებელი გააკეთა, მან დაეხმარა გუნდს კარგი თამაშით. მილოშევიჩი არჩიბეკს აწვება, იქ მიეხმარა დეონტავონი, წაიქცა აქ მილოშევიჩი და არავის არ აძლევს ფურს. ტრავმა მიიღო როგორც ჩანს და ეს ამის ბრალია. ძალიან ცუდად დაეცა, გამიკვირდა მე პირადად. საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებენ საჯები. ეხლა აქ შეიძლება ჩათვალო, რომ ის 3 წამზე მეც იმყოფებოდა საჯარიმოზე. ტრავმა მე მგონი არ არის სერიოზული. ის გააგრძელებს თამაშს, მაგრამ ეხლა არ აქვს უფლება. უნდა შეცვალონ წესით, რადგან საჯმა თუ მისი ტრავმის გამო შეაჩერა, უნდა შეცვალოს აუცილებლად. სხვანაირად არ შეიძლება. დიახ, მილოშევიჩი გადის მის ნაცვლად. დვალიშვილი უბრუნდება მოედანს. კეცელიდის ედაება მაკა გუპატაძეს, მაგრამ ამ დავას ტექნიკურის გარდა არაფერი მოყვება. ითხოვენ 3 წამის წესის დარღვევას. აუხსნეს. მაკა გუპატაძე კარგად ფლობს. ბერძნულის არ მოგახსენოთ, მაგრამ ინგლისურ ენას, რომელიც ასევე კარგად იცის კეცელიდისმა და მე მგონი ყველა მწვრთნელმა იცის ეს. და ასევე საჯმა. ბერიშვილი, დვალიშვილი. სამწუხაროდ არ გაუმართლა ეხლა დვალიშვილს. 21 ნომერი, რომელიც ახლახან მოულოდნელად შემოვიდა, იცით, ფსიქოლოგიურად დვალიშვილმა ვერც კი მოასწრო. იმის გაფიქრება, რომ მოედანზე უნდა ყოფილიყო და ესროლა კიდეც. შეიძლება ესაც იყოს მიზეზი. ისე დვალიშვილის ანგარიზე 4 ქულა. სტენსოგი იღებს პირველ პერსონალურ შენიშვნას და მილოშევიჩი შემოდის მოედანზე. ნუ რა ვინ მოიფიქრებს, რომ დვალიშვილმა რადგან ვერ ჩააგდო ბურთი, კაზანჯიანმა იმიტომ დასვა იგი სადარიგოთა სკამზე. უბრალოდ იზოლებული იყო, შემოიყვანა მილოშევიჩის ნაცვლად. ეხლა რა თქმა უნდა, მიუხედავად დვალიშვილის უკვე დიდ ოსტატობისა, აი ასეთი ცვლილების გაკეთება ცოტა ძნელია. მილოშევიჩი ახლა უკვე კრივის წესებით იგერიებს ამ ბურთს და ვონი ხელიდან წაართვა სოქსბურთი, კარგი პასიც გააკეთა და ენდვანი არ გამოვიდა. ძალიან გაბრაზებულია რეიმონდი, თუმცა აქვს 2 ჯარიმში ჩაგდების შანსი და პირველად მისი გუნდი გავა 6 ქულით წინ დღევანდელ შეხვედრაში. ისე გადაურჩა ოლიმპი, გადაურჩა 6 ქულიან სხვაობას. თუმცა საბოლოოდ გადაურჩა თუ არა არავინ იცის, ნახოთ ეს 2 ჯარიმა როგორ დასრულდება, როგორ წავა ბურთი ბენჯამინ რეიმონდის ხელის გულიდან. კარგად წავიდა პირველი. 65-60. ეს უკვე პირველი შემთხვევა, რომ შსს წინ გავიდა 5 ქულის ხვევით. ხო არ ვწდები გიორგი? არა, პირველი შემთხვევაა ნამდვილად. სოკი ბერიშვილი, რომელსაც ლანდივით დაყვება პრევითი. სოკი გამოასწორა ის. გაუგებარი გადაწყვეტილება. მაგრამ ამას ვინ უყურებს? ჩააგდო 65-63. ორი უსწრაფესი გალადბურთელი. ერთმანეთის წინააღმდეგ, ორივე ერთი ფერის. ნახოთ ბენჯამენი. კარგად თამაშობს დაცვაში, პაცაცია. არ მისცა დამიზნების საშუალება და ბურთის მოხსნა. სოკი გაუმართლა აქ ოლიმპს. ჯარიმა ბოკოლიშვილს. ალბათ. დიახ. ეს შსს აკადემიას რიგით მეხუთე გუნდური ჯარიმაა. რა თქმა უნდა, 2 საჯარიმოზე ბერიშვილია, რომლის ნადავლი 17 ქულა. 17 ქულა. 18 დაეწევა არჩიბებს, ხო? თუ ჩააგდო ეხლა ეს ბურთი. 65-64 და ტრუეს ხორცნაც ზუსტი აღმოჩნდა. ყველაფერი იწყება თავიდან. 2 წუთი და 33 წამი. გია კაზანჯიანი და იქ ხედავდით მანანა მოსულიშვილის, როლანდ ხომერიკის გვერდით, ეს გახლავთ გენერალი, იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, შესანიშნავი პიროვნება, ნასწავლი და კარგი მსაჯიც. და აქვე მსაჯი ინფორმატორი კახაგელაშვილი და საერთოდ აი ამ სამსაჯო ბრიგადის თითოეულ წევრს დიდი მადლობა. შეტევაზე აკადემია არჩიბეკი
თვითონ შეუტია და მიიღო დაფარება, თუმცა არა ჯარიმით მილოშევიჩი ამ შემთხვევაში არ ეწინააღმდეგება მსაჯებს და აღიარებს რომ იქ ის ნამდვილად დაჯარიმდა. საკმაოდ აკურატულია სტევან მილოშევიჩი, მთავრდება თამაში და მხოლოდ ორი პერსონალურია კალბურთელს, რომელიც თითქმის სულ დაფარებებზე მიდის. ისე ცოტა ვიხუმროთ ეხლა გიორგი, შენ თქვი რომ აღიარა თავისი დანაშაულიო და ისე იურისპრუდენციაში თუ აღიარებს, მე ცოტა რბილდება იცით განაჩენი და ეხლა აქ ერთი ჯარიმა უნდა ესროლა მაშინ რახან აღიარა. ყოველ შემთხვევაში ერთი ჩააგდო. აი ნახოთ ეხლა რას იზამს მეორე ჯარიმას. არჩიბეგი. არა. იურისპრუდენციაში როგორც ჩანს ძალიან კარგად ვერ ერკვევა არჩიბეგი. და ჩააგდო მეორეც. 67-65 ორქულას იგებს ჟესეს აკადემია. როგორც თქვით, ყველაფერი თავიდან დაიწყო. 2 წუთი მატჩის ძირითადი დროის დამთავრებამდე. ბერიშვილი და სოკი. ეს გაშვებული ბურთი. გადაარჩინა და ახლიდან დარჩათ. 24 წამის თავიდან ჩაირთო წამზომი კიდევ დიდი დროა ჯერ. ბერიშვილი პაცაცია ვერ გაბედა ხორცნა და ჩინებული პასი და ჯარიმა აწია ლონდარიძე. ლონდარიძე ფრთხილად ნუ ეხუმრები ტექნიკურს. აწია ლონდარიძე. ჩვენ კარგად ნახეთ ეს, რა თქმა უნდა, სავსებით სამართლიანი იყო მსაჯის გადაწყვეტილება. ძალიან საინტერესო შეტევა იყო და ძალიან კარგად იცავდა ასევე თავს აკადემია, თუმცა საბოლოოდ ოლიმპს მაინც აქვს შანსი იმისა, რომ გაათანაბროს ანგარიში. ეს არ მოხდება, რადგან მილოშევიჩმა პირველი საჯარიმო ვერ ჩააგდო. წუთი და 40 წამი თამაშის დასრულებამდე და დაძაბულობა პიკს აღწევს უკვე ეს საჯარიმო ვნახოთ. ვერც მეორე ვერ ჩააგდო. ეს არის დიდი მინუსი. მე თქვი უკვე ერთხელ რომ პირველი თამაში იქ წააგებინა ოლიმპს ჯარიმების გამოუყენებლობა. ვერ აგდებდნენ უბრალოდ ჯარიმებს და საპირისპიროდ აკადემია თავის შანსებს იყენებდა. მილოშევიჩმა 2-დან ვერც ერთი ვერ ჩააგდო ამ შემთხვევაში გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა. ნახოთ რას იზამს ლონდარიძე. ისიც ორ საჯარიმოს შეასრულებს, ნახოთ როგორია მისი ნერვები, ფსიქოლოგია. ვერ აგდებს ვერც ლონდარიძე პირველს. გამაყრუებელი სტვენა სპორტის სასახლეში, თუმცა ამან ხელი ვერ შეუშალა ილია ლონდარიძეს, რომელმაც მეორე საჯარიმო ჩააგდო და 3 წუთი 3 ქული წინ გაიყვანა ჟესეს აკადემია. გია კაზანჯიანი იღებს წუთშესვენებას. 3 ქულა სხვაობა. როცა ჯარიმას ესროდნენ, აი სწორედ ჯარიმის ხორცის წინ მოითხოვა წუთშესვენება კაზანჯიანმა. საინტერესო ახლა რა უნდა უთხრას თავის ბიჭებს, თავისი გუნდის წევრებს, თავის მეგობრებს, კაზანჯიანი ახალგაზრდა და რა თქმა უნდა, ყველა თავისი გუნდის წევრთან მეგობრული დამოკიდებულება აქვს. ისევ როგორც აქ არჩილ ჟღენც, ჩვენ გიორგი ნიკოლაძეს, გიორგი კეცელიდისის ასისტენტებს. თითქმის თანატოლები არიან, სულ ახლახან თამაშობდნენ დიდ კალათბურთს და რა თქმა უნდა ასეთ დროს მე მგონი უკვე წლევანებას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. უნდა მიუთითო კატეგორიულად და კონკრეტულად ის რაც გონია რომ სწორია და დაავალდებულო ამის გაკეთება, მაგრამ მარტო დაავალდებულება არ არის საქმე. ეტყვი რომ შენ თაცვაში ითამაშე ისე კარგად, ძალიან ხისტად, რომ ჯარიმა არ მიიღო და მე ჩააგდე სამქულიანი. კარგია ამის თქმა იოლია, მაგრამ თავარია როგორ გამოვა. ვინ შეასრულებს და ან ვის შეუსრულდება და ვის არა. ბერიშვილი, სოკი, ჯერჯერობით ვერ გაბედეს ხორცნა, სოკი. წუთი და 24 წამი. ახლა უკვე რა თქმა უნდა, პრივილეგირებულ სიტუაციაშია ჟესეს. ლონდარიძე ისინი შეეცდებიან ბოლომდე გამოიყენონ ჩინებული პასი, შესანიშნავი პასი და უკვე სხვაობა 5 ქულა, წუთი. აი ახლა სამქულიანი ხორცნა საჭირო, მაგრამ ვინ გაბედავს? ჯერჯერობით ვერავინ. ბერიშვილი ვერც მან გაბედა. სოკი, აქ გაბედვა აღარაა საჭირო.
ბურთით დარჩება აკადემია. თამას განაახლებენ ოლიმპის წევრები. ბერიშვილმა მოიბოდიშა. რა თქმა უნდა ჩვენს დავინახეთ არა ყველამ რომ ბურთი გავიდა თეთრმაისურიანი კალათბურთელების შეხების შემდეგ, ანუ აკადემიის გუნდის წევრების შეხების შემდეგ და ბერიშვილმა ბოდიში მოიხადა. ასეთი რამე ხდება და სწორიცაა. როცა იცი რომ არასწორად დასტვინე, მაშინ უნდა გამოასწორო და ეგრეც მოხდა. საშუალოდან სროლა ორი ქულა და ანგარიში 70-67-ია, ისე რომ შანსი დარჩა ოლიმპს, მაგრამ უფრო კაი შანსი აქვს მოგების შესაძლოა. დარჩენილი 40 წამი, 3 ქულა, პერსონალური მეურვეობა იქ. ისეთი ხისტი მეურვეობა საჩეულია მისცეს ეხლა როგორც ბერიშვილს, ასევე ლონდარიძეს ჯარიმა. ესროლა ვერ ჩააგდო, მაგრამ ჯარიმა. ჯარიმა დაუსტინეს იქ არ ვარდებოდა ეს ბურთი და აბსოლუტურად როგორ ვთქვა რომ მაგრამ იყო არაგამართლებული ჯარიმა იყო რა თქმა უნდა არა და ეს შეტევა რომ მოეგერიებინა ოლიმპს იქ 3 ქულა იყო მხოლოდ ანგარიში სხვაობა აკი დეონტავონი თითქმის არაფუჭებს საჯარიმოებს და თუ ჩააგდო ორივე ძალიან გაუჭირდება შემდეგ ოლიმპს თამაშის ბედის შემოტრიალება. ძალიან ახლოს არის აკადემია და გიორგიოს კეცელიდისი თავის მეორე გამარჯვებასთან ფინალურ სერიაში, მაგრამ ამით მაინც არაფერი გადაწყდება და სერია გაგრძელდება, ბუნებრივია, ის 3 მოგებამდეა. ნახოთ რა მითითებებს მისცემენ მწვრთნელები თავის მოთამაშეებს. დარჩენილია 27.6 წამი. ნუ რაც არ უნდა მითითება მისცენ, ერთი რამ ცხადია. ორივე გუნდი იმსახურებს ფინალს. ორივე გუნდი იმსახურებს ოქროს მედლებს. ჩინებულად თამაშობს როგორც ერთი, ასევე მეორე გუნდი. მე ვერ ვიტყვი ისეთ აი კრიტიკულ შენიშვნებს თითოეული კალათბურთელის მიმართ. არა თუ მე მგონი ერთ-ერთი სპეციალისტი ვინც ზის ჩვენ წინ ტრიბუნაზე ხედავთ სხვადასხვა გაზეთების და სატელევიზიო არხების და მასმედიის წარმომადგენლებს, რომლებიც აკვირდებიან მიკროსკოპით თითოეულ მოძრაობას, თითოეულ თითოეულ ტაიმაუტს და მათ თითოეულ შენიშვნას. ისე რომ ვინც არ უნდა მოიგოს ლევანდელი ჩემპიონატი, მე ვიტყოდი რომ კარგი იქნებოდა თუ გვექნებოდა კომპლექტი 2. 2 კომპლექტი. აი ხედავთ ახლა და ბოლოს ვაჟა სიმონიშვილზე შეჩერდა ჩვენი ოპერატორის ყურადღება და აქცენტი, რომელიც არის ეს ირაკლი პერტაია, მოკლედ ის ფედერაციის თანამშრომლები, რომლებიც სტატისტიკას გვასწრიან და თითქმის ყველა ვინც ჩვენგან მადლობას იმსახურებს გვაჩვენა ჩვენმა რეჟისორმა. ეს კი იმ გუნდის წევრები არიან, რომლებიც ერთი ნაბიჯით კიდევ უფრო მიუახლოვდნენ წარმატებას. ეს მეორე ნაბიჯი და ეხლა სასწაული თუ იხსნის 27-6 წამში 72-67 ან 67-72 იმ გუნდის სოფხედელობიდან, რომელმაც თუ შესვენება აიღო. რაც შეეხება 112-ს, ის ძალიან გააქტიურდა. ჩვენ ვიცით რომ ის შესაძლოა აკადემიის თილისმა და მე მათი გულშემატკივარი საინტერესო ფიგურა და ჩვენ გვახსოვს როცა ოლიმპის არწივი დადიოდა რა მოედანზე ყავს საინტერესო ეხლა გაფრინდა ეს არწივი ეთქობა მაგრამ არაფერია თავარია რომ მართლაც ლამაზი იყო მოხიბლული ვიყავით და მადლობა ამ იდეის ავტორს და ასევე შემქმნელებს რაც შეეხება იმ 27-6 წამს რომელიც ვის რას პირდება არავინ იცის და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ 112-ზე ყველაფრის გაგება შეგიძლიათ, მაგრამ არა ამ მატჩის შედეგის მეტ. მაგრამ როგორ ჩანს იცოდა იცი, როგორ ჩანს. ალბათ. მაგრამ ნახოთ 27.6 წამის შეუცვლის თუ არა ხასიათს სწორედ შესაძლოა აკადემიის თილისმას. ძალიან ძნელია რთული, მაგრამ შეუძლებელი კალათბურთში არაფერია. მით უმეტეს რომ მეტოქის ნახევიდან შეყავთ ბურთი თამაში. ერთი სამქულიანი და მერე უკვე თლად დაიძაბება, მაგრამ ვინ უნდა ესროლოს? თუ არა ფაცაციამ და ფაცაციას არ წაუვიდა ხორცნა. აქ ალბათ ფაცაცია გაიხსნა უკეთესად, მაგრამ ალბათ მაინც ბერიშვილს უნდა ესროლა. გადამწყვეტი სამიანი, რადგან მთელი თამაშია მისდის როლები ბერიშვილს და არ მისდის თამაში. ლევან ფაცაციას ძალიან მიუახლოვდა და თითქმის დაინაღდა, თუმცა თითქმის. ეს გამარჯვება შესაძლოა აკადემიამ 72-67 ანგარიში და დეონტავონი კვლავ საჯარიმო ხაზზე ადამიანი, რომელსაც აქვს რკინის ნერვები, რომელიც თითქმის
90%-ით ესვრის საჯარიმოებს და ამჯერად თუ გამოიყენა ორივე შეიძლება ითქვას რომ ყველაფერი გადაწყდება. პირველი არ ჩავარდა და შანსია ოლიმპისთვის რომ თუ მეორეც არ ჩავარდება და შემდეგ სწრაფ სამიანს ჩააგდებს ეს გუნდი. ნახოთ აბა დეონ ტავონის მეორე საჯარიმო. მეორე ზუსტია 73-67. სტენსოკი წამოვიდა შეტევაზე, აქეთ პასს არ აკეთებს, ფასაცია ესროლა ძალიან შორიდან, ვერც ეს ბურთი ჩააგდო. შემდეგ ბერიშვილი, სოკი ისევ სამიანი, არ ჩავარდა და შეგვიძლია მივულოცოთ აკადემიას. სერიაში მეორე გამარჯვება, არჩიბეკი წავიდა და ამაზე ჩატენვით ვერ დაასრულა ეს შეხვედრა 5.1 წამი 73-67 ანგარიში შეიძლება შეიცვალოს ანგარიში თუმცა შედეგი ვერ შეიცვლება გიორგიოს კეცელიდისის გუნდმა მოიპოვა მეორე საჯარიმო რომელმაც სხვათა შორის ძალიან ისეთი მოგზალებული კომენტარი გააკეთა პირველი матчის მოგების შემდეგ მან თქვა რომ ჩვენთვის ფინალში გასვლა ძალიან დიდი მიღწევა იყო ალბათ გამარჯვება მისი მიზანია და ეს უბრალოდ პატივისმცემა იყო მეტოქე გუნდისადმი. თითქმის ანალოგიური კომენტარი გააკეთა მეორე თამაშის შემდეგაც, წაგებული თამაშის შემდეგაც. და ოლიმპის გუნდის წევრებად ისინი მოგზალებული არიან. მე მგონი არც ერთი პროფესიონალი წუთელი წინასწარ რომ ციცოდეს დარწმუნებული იყოს 100%-ით რომ მოიგებს თამაშს წინასწარ არ იტყვის ამის შესახებ. და ეს ორმაგად მისასალმებელია მერე მათი მოგება. ულოცავთ შესოს აკადემიას ულოცავთ კეცელიდის და თითოეულ კალათბურთელს და რადგან ამდენიმე არ მიიღო მონაწილეობა გიორგი ჩვენ კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალით ძალიან შემადგენლობას მიხეილ ჩიტაშვილი დევონ ტავონი რევაზ როგავა მერაბ ბოქოლიშვილი ილია ლონდარიძე ჩატპრევიტი აკაკი ლომაური ვასილიუს კუნასი ზვიად ამთაძე ბეკა ბეკაური კინგ არჩიბეკი და ბენჟამინ რეიმონდი აი ასეთი შემადგენლობით მიაღწია წარმატებას მართალია ყველა არ გამოუყვანია მაგრამ მაინც მე მგონი თადარიგში ყოფ კალათბურთელებსაც ჰქონდათ მნიშვნელობა ისინი ფსიქოლოგიური ფაქტორის როლში იყვნენ რაც შეეხება ოლიმპს გულისაბედაშვილი ტომარაძე სოკი ბერიშვილი თავარტკილაძე მიქელაძე თენეიშვილი პაცაცია დუალიშვილი მორი მილოშევიჩი და ანდრუკაიტის აი ესეთი განაცხადი ჰქონდა ოლიმპის გუნდს. ამრიგად დასრულდა 74-67 ამ შეხვედრის შესახებ ესაუბრებოდათ გიორგი პავლეაშვილი და ჯამრეთ ყუაშვილი. მადლობა ჩვენს რეჟისურას, მადლობა ჩვენს ოპერატორებს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აფხაზეთის ხმის სატელევიზიო არხის ხელმძღვანელობას, რომლებიც მართლაც გვანებივრებენ კალათბურთის მოყვარულებს. დავიმშვიდობოთ ერთმანეთს. თვითონ